სკოლის დირექტორებს ახალი დავალება აქვთ, შეგროვდეს მოსწავლეთა მშობლების ელექტრონული მისამართები, პირადობისა და ტელეფონის ნომრები, რომელიც საბოლოოდ თავს მოსწავლეთა მართვის ერთიან სისტემაში მოიყრის. ინფორმაციის შეგროვების ვადა შეზღუდულია, შესრულება კი სავალდებულო. განათლების სამინისტრო არგუმენტად ინფორმაციის გამარტივებული ძიების უზრუნველყოფას ასახელებს. არასამთავრობო ორგანიზაციები კი წინასაარჩევნო მზადებასა და ფსიქოლოგიურ ზეწოლაზე საუბრობენ. მასწავლეთა მშობლების პირადი მონაცემების შეგროვება, როგორც კერძო, ასევე საჯარო სკოლის მასწავლებლებს დაევალათ. გამონა კლისიარც ფოთის სკოლა გიმნაზია, რომლის დირექტორის განცხადებით მსგავსი დავალება წინა წლებში არ ყოფილა. უნდა შეგვევსო ჩვენ მშობლების სახელი, გვარი, ანუ საიდენტიფიკაციო მონაცემები პირადი ნომრის ჩათვლით, გარდა ამისა დამატებითი ინფორმაცია, ტელეფონი, მობილური, იმეილი. მშობლების შესახებ ინფორმაციის შეგროვება ბათუმის საჯარო სკოლის მასწავლებლებსაც დაევალათ. როდესაც ვიკითხეთ, თუ რისთვის იყო ეს ყველაფერი საჭირო, მათ აგვიხსნეს, რომ ეს დავალება მოვიდა რესურს ცენტრისგან და ეს სიები მათ სჭირდებოდათ მოსწავლეთა ერთიანი ბაზის ელექტრონული ვერსიის შესაქმნელად. ფოთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის დირექტორი ნინო დვალიშვილი განმარტავს, რომ მშობელთა პერსონალური ინფორმაციის შეგროვების ერთადერთი მიზანი ერთიანი ბაზის შექმნა, რომლის მიხედვითაც მოსწავლეთა სოციალური სტატუსი უნდა განისაზღვროს. მშობელთა მონაცემების შეტანა ხელს უწყობს იმას, რომ მოხდეს სწორად იდენტიფიცირება ამ ადამიანების, ვისაც ეს დახმარება სჭირდება და არ აღმოჩნდეს ისე, როგორც წინა წლებში ხანდახან ხდებოდა, რომ სკოლის ადმინისტრაციას ვიღაცა გამორჩა იქ მოსწავლის მშობელი, არ იყო სწორად გაგებული, თქვათ, რამდენი ქულა აქვს მას სიღარიბის ხარს მიღმა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტები განმარტავენ, რომ მოსწავლის სოციალური მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია სახელმწიფოს ისედაც აქვს, რომელიც სკოლას აუცილებლად მიეწოდება. ამიტომ ინფორმაციული ბაზის შექმნის აუცილებლობა არ არსებობს. ესეთი ფაქტები ხდება ხოლმე წინა საარჩევნო, შეიძლება არც არაფერს არ ნიშნავდეს ეს ინფორმაცია და რეალურად არც არაფერში არ გამოიყენონ, მაგრამ რაღაც ფსიქოლოგიური ზეწოლა იყოს შეიძლება მშობლებზე, რომ აი რაღაცა ხდება და თუ ისე არ მოვიქეცი როგორც საჭიროა, მე ჩემს შესახებ ყველაფერი იციან და რაღაც ვერკეტები გააჩნიათ. შვებულები და საგანგებოდ გამოძახებულმა პედაგოგებმა განათლების სამინისტროს დავალება 15 ივლისამდე უნდა შეასრულონ.